ო როგორია ვანო, ჰა? მაინც ეს ფეხი ცოტა ხიპი მიშლის, მაგრამ რაღაც ისეთი მიაყუდები კიდევაც. აა გაჭირვებაში თქვენც გამოიყენეთ. მეც მაგრამ რომ გამიჭიროს ახლა ამითი გორში წავიდე, მაგრამ მაინც. მე თავისუფლად ვჯდები. მაინც, აბა ცოტა ზორბა ბავში ვნახო. იგი მოდი აქა, ღამები აქ. ეს ბიზნესისთვის გამოდგებაო, როგორც მითხარი, კი, ეს გასაქირავებლად თუ გინდა ბულვარზე, თუ გინდა ვინმეს შეიძლება ტრასა აქვს. ტაიმერი აქვს ესეთი მოყვება პულტი. ასეთი, რომელზეც აწერია, ნუ ეს ჩართვა, 1 წუთი, 5 წუთი, 10 წუთი დაუნიშნავ, მერე ბოლო წამებზე რაღაცა ნახევარ წუთზე იწყებს წრიპინს და გაითიშება. ხო, რომ მიხვდეს, რო ანიშნებს, რომ მიიყვანე ადგილზე რა. და მერე გაითიშება. ამოვში. აი შენ ამაში აჯექი შენ იმაში. აბა ნახე. ხო, როგორია რა ტანით რა, რომ შენ დაჯექი. ესე იგი არ ხუცმა. აჰა. ანუ მაგას ერთი შეკვრის წერტილი აქვს კი, ამას ერთი შეკვრის წერტილი. ხო. ნუ თუ რამე ამას არ უნდა რამე მუზარადი ან რამე ეგეთი? ნუ თქვენი ის არის რა. ნება. ხო. თქვენი ნება. არა, ღმერთმა დაიფარო, ხო გადაყიდავდეს კიდევაც რამე რო იყოს. კეპკასავით ჩაფხუტები რო არის ველოსიპედის რაღაცა ეგეთი. ეს მაინც დაიცავს რა, რომ თვითონ მძღოლი. ამითი მაინც ვერ ამოყირავდები რამე ესე. ნუ კარგად, როდესაც ხარ ჩაფიქსირებული სავარძლში, როგორც არ უნდა ჯვარი გწერია და რაც არ უნდა იყოს, ვერ ამოვარდება ბავშვი ამ სავარძლიდან რა. აჰა. ეს დუგაც მაგას ემსახურება, რომ თავი სიჩქარე რამდენი აქვს? სიჩქარე ამას 30 აქვს. ამას აქვს ესე გასაღებზე კიდევ ერთი, რაც წეღან გამომრჩა, მოვხსნი ამ გასაღებს. ამას აქვს, ვთქვათ, რაღაც ბავშვი 5 წლისა ან რაღაცა ეგრე, ანუ ჩვეულებრივ მართავს. და ესე სიჩქარის შემზღუდველი. დაუყენებთ low-ზე. Low, medium-ი და low, medium-ი და high, ანუ გამოუძრობ გასაღებს და თვითნებურად უკვე ვეღარ შეცვლის რა, ვთქვათ, ბავშვი არ გინდა ჩქარა 30-ით იაროს რა, ან ეხლა სწავლობს პირდაპირ.